უჩვეულოდ აწმუნებს. ირგვლივ საამური სული ტრიალებს და ჩვენ, ადამიანებს, ყნავსო უფრო განძაფრებული გვაქვს. რა სასიამოვნოა! ახლა დამოსულია ვიბინებული ბანახის სუნი. მორცხვი ის ნაზის სურნელები. აყვავებული ხეხილი ხომ გათრობს და გათქვობს. ბედნიერებაა დიდი ჩიტების ჭიკჭიკი რომ გაგვიძებს და არასაზარელი მაგვიძარა. თუნდაც მთელი ღამე სუძინარი იყო. გაზაფხულის მოსვლასთან ერთად თითქოს ადამიანები ცრამაზდებით, თვალები უჩვეულოდ გვიციმციმებს, ბაგებზე ნაზღიმილი დაგვთამაშებს, ბუნება განწყობა, ამაღლებული გვაქვს, ცხოვრობ ლაღად და მშულქად, ცხოვრება სხვა თვალი გვუყურათ, გულში იმედი ჩნდება, ისახება, ახალი მიზნები დაიბადება ახალი იდეები, გული სხვაგვარად ფეთქავს, უფრო აჩქარებით, სისხლი გამალებით ჩქებს და რბის, როგორც არაგვი არაგვიანი. მოდის ყვავილების გუნდით, ვერას აკლებს ამდრეს ყეფა, მოდის უჩინ-მაჩინ ხუდით, ნაფეხურზე თოვლი ლღვება, დაბლა მწვანე აბლაბუდით, მაღლას ხიმთა ოქროცნება, მოდის ყვავილების გუნდით, სამეო ფოტახზე ჯდება, ჩუ, ფუტკარი ზუის კორცე, პირველ ყვავილისკენ ჩხარობს, თუქთა გაკრა ორკაპტოცე, გამბულს ხივს და სხივი გალობს, ფეხს იკიდებს ჩქერი ლოცე, წყარო დაბადება სწვარობს, ჩუ, ფუტკარი ზუის კორცე, პირველ ყვავილისკენ ჩხარობს. მოვიდა გაზაფხული, შემოგონოთა ლურჯი თვალებით, არ მწონა და გამოცოცხლა იღლე ბუნება, არ შერდა და ახარხარ და მინდა რველი, არ შემუნდა ტყეები, არ აკრატნენ წყალები, ველზე ია მოვიდა, მოეხედა, ტყურია უჩუმა თქვა, დაზახება ვერ გაბედა, ველზე იას ქრიალებდა, უდაზე წყალ ჩქრიალებდა, თა და ბაღში გაზაფხულის უხვი მადლი ტრიალებდა. შეხედი ტურფას მშვენიერს ლურჯად აფეთქილს იასა, ყველას თავისკენ ისდავს ფუტკარს პეპელას შეასა, ხან მაღლა იღებს თავს ნაციყელყალა მოღერებული და თეთრ წველებს მზის სუქშეთ ცვარიზე დაპყურებული. გაგურდულა, შინდის ტოტი გაგურდულა, შიტი დახტი შინდის წოზე, განაერთი, ცხადჩიტუნა, წყარო მთიდან მოჩუხჩუხე, ბარში დადგა გაიტუნა, ცივ ჩხერს შიტი დაეწაფა, განაერთი, ცხადჩიტუნა, გაზაფხულა, ტყის ფერდობი ჩიტის ფერად დაჭითულა, ჩიტი გალოს ტყის ფერდობზე განაერთი, საჩიტუნა, ნაძვიმარზე ცისარტყელა მცა მოხატა დიდებულად, შეხე ჩვენი საქართველო როგორ აყვავილებულა.
ალბათ ამიტომ არის, რომ ჩვენს გაზაფხულზე აღნიშნავთ დედის დღეს. დედა, დედიკო, ასე მივმართავთ ყველაზე საყვარელ ადამიანს. პირველი სიტყვა, რომელსაც წარმოთქვამს ყოველი პატარა, ესაა დედა. მსოფლიოს ყველა ენაზე ეს სიტყვა თბილად ნაზად მომფერები ჟღერს. ჩემო საყვარელო, ჩემო საფიცარო, ჩემო მშვენიერო დედა, სიტყვოთი მეოსება გული და თვალები, როცა გაღიმებულს გხედავ, მინდა იყო ამაყე ძლიერი, თვალებს არ უხდება სევდა, კორძი ამოსვლა ლურს თვალა იები, სულ შენ და ვიკრიფავ დედა. დედა, ჩვენი პირველი მასწავლებელი, ბრძენი მე ბზური მთელი თავისი ცოცხლის მანძილზე. სწორად დედის ბაგეებიდან გვესმის პირველი სიტყვა, პირველი სიმღერა, ლოცულობს დედა და ლოცვის სიტყვა. ცხრამთის გადაღმა შვილის გზაზე იევად ამოდის. ხშირად მინახავ თვალზე ცრემლები, მაგრამ კითხარი მძიმე სიტყვები, თვალცრემლიანი ნაზი თვალები და ისევ დედის თბილი სიტყვები. სანამ დედა ცოცხალია, მანამ გულადად ხარ, არაფრის არ გეშინია, სიცოცხლით ლაგობ. დედი, რაღაცა არ მასვენებს, ალბათ ღმერთის წამწერა. დედი, როგორ შემოკადრო, შენზე ლექსის დაწერა. დედი, ღმერთმა იცის, რაც უნდა ყოფილიყო. დედი, ალბათ ამიტომაც შენთან ყოფნა დამწერა. დედი, როგორ გიღალატო, როგორ დავრჩი ამ ქვეყნად. დედი, ღმერთს რომ შევყვარდე, აქ რომ თხოვოს დარჩენა. უკვდავება რომ დაიწყოს, ღმერთს მოსულდეს აღწერა. არ გეწყინოს ღმერთს ფიცავად, ღმერთს დავტოვებ ნაწყენად. ღმერთის მჯერა, ღმერთი მიყვარს, მაგრამ ღმერთის არ მჯერა. სადაც შენ არ მეგულები, იქ არ მინდა დარჩენა. დედა შენი არის ღმერთი, შენ რომ ზიხარ დაუყურებ, ისიც რომ გიყურებს. შენ რომ დედას ეძახი და ის შვილს გეძახის. ამიტომ შენ გქონია ღმერთი არ არის? ღმერთი ისე ნათელია, ისე ახლობელი, ისე ცხადი და ისე უბრალო, რომ როდესაც ხედავ, არ იცი რომ ღმერთია. ამაშია მთელი უბედურება, რამდენ შეცდომას უშვებ პატარები გამოუცდელობის გამო, მაგრამ არ გვეშინია. დედა, ხომ მუდამ გვერდით არის, გვიცავს, მოწმობს, გვიჭებს სამყაროს, ამოცნობაში გვხმარება. ქვეყნად არ არსებობს, ჩვენთვის უფრო მეტად ახლობელი არსება, ვიდრე დედა. არავის რჩევა არ არის, დედის რჩევაზე უფრო გულწრფელი. ლოცვა უფრო კეთილის მოქმედი და ცრემლები უფრო მისავალი უფალთან, ვიდრე დედისა. დედის გული უანგარო სიყვარულის ულევი წყაროა. უგუნური შვილი დედის სევდაა, ამბობს სოლომონ ბრძენი. რა ბევრია ამით ნათქვამი. შვილი საკვანთან მზდომი, რომელი დედა არ ოცნებობს, რომ მისი შვილი სიხარულიდან უგეში იყოს. რომ იგი ტკუითა და ზნეობრივი სისუფთავით გამორჩეული ადამიანი გაიზარდოს. ადამიანურ გრძნობათა შორის დედობრივ სიყვარულზე ძლიერი გრძნობა არც ერთი არ არის. სხვა რამე დანარჩენი ყველა გრძნობა წარმავალია. ყველაზე დიდ განცდებსაც კი დრო ჰკუნავს. მხოლოდ დედის გული არასოდეს ივიწყებს შვილებს. დედაო, სიცოცხლის დიდოსაწყისო, დედაო, ცხოვრების ბუჯო მაგარო,
ეს გული შენი გულით ხალისობს, შენი თვალებით ვხედავ სამყაროს, ჩემს ზაყვანს ფერ ვინკილებიანს, შენ დამღეროდი ნანას, მზეშინას, რამდენი ღამე ემძინებია, რომ ჩემთვის ძილი გესწავლებინა, შენ ჩემი ხელი ხელში ვეჭირა, არ მშორდებოდი წუთი საათი, რომ ლაპარაკციარული გესწავლებინა, შენც ჩადადიოდი ჩემთან დაადი, მე შენი წმინდა შუქი მეფინა, შენსკენ მოვდოდი ხელებ გაჩდილი, რომ ლაპარაკი გესწავლებინა, შენ წიწინებდი ჩემთან ვალდები. დედა ვიყავი თითქოს სწორები, თითქოს ფიქრები მქონდა საერთო, შენ გაკვეთილ ზინეორები ოჩებში, ცოდდი შუქი აგენთო, როცა მაცნობდი წარსულს დარდიანს, შენ ხვაში კრთოდა სევდა ფარული, შენ შემაყვარე დედავ ნამდვილად, ჩემი ქვეყანა ჩემი მამული. ახლა ჩემახა ჩემი კანელი, სიცოცხლის დიდი გახსი ვაფრება, შენ შემაყვარე დღე-დღევანდელი, ხვალინე დღეზე თქმილი ოცება, შენ და მილოცე ქვეყნად კაცობა, თავზე ნამოსის გუდი დამხურე, სულ შენ გეკვოცის თვრა მადრობა და სიყვარული დავიმსახურე, დედავ ცხოვრების თქმილებს საწყისა, დედავ ცხოვრების დღრიტა მაგარო, ეს გული შენი გულით ხალისობს, შენი თვალებით ხედავ სამყაროს. დედა, დედიკო, რამდენი სითბო იგრძნობა ამ თითქოს და უბრალო სიტყვაში. დედობრივი სიყვარული გვათბობს, თვით ხანდასმულას აკამდებს. დედა გვასწავლის სიბრძეს, გვაძლევს რჩევებს, ზრუნველობს ჩვენზე, გვიცავს. დედობრივ სიყვარულს საზღვარი არ აქვს, ტყუილად კი არა ესეს ნათქვამი, მზე აცვლებს, მაგრამ დედა გვათბობს. ორალა მასი ხალკა საკუთრო, ია ვარდებით დალან დაწნუნო, ჩემი თხოვნაა ესი ლამაზო, ყველას კეთილი გულით გვაჩუქო, იების კონა ხელში ავიღო, და ჩემს დედიკოს გულით ვაჩუქო. ყველა დედიკოს მე უსურვებდი, არცერთ გაზაფხულს მომდო არ იყოს. ქალებს დაულოსეთ კალობა და მაღლის ყვავილივით მოუვარეთ, სხვა არის ქალისანა, ქალია და ჭავრად განაგავსეთ, ქალი აგატირეთ, ქალი დაგაჭოქეთ,
წამოდაყენებს და ისევ კანონს და გაუთხილი და ჩაუდგეს. მათ ხელებს უზრუნველყარეს, ქალის საუნოს ხალხო და ბაღს ყავრეთ მოუვარეს. აფეთქებულმა ტყემლის ყვავილებით ნაირფერ შემოსილ ველმინდვრებით, მაგრამ არის ძრა აპრილი, რომელიც ყოველთვის შეგვახსენებს უმძიმეს ტრაგედიას. როცა გაზაფხულმა ფერი დაკარგა, ბუნებამ შავი ჩაიცვა, გლოვის ზანმა ჩაკლა ფრინველთა ჭიკჭიკი დაჟრეამული. აღარ მიყვარხარ აპრილო, სისხლიანი გაქვს კალთაო, ქართველ კაცს რა დათქმევინე, ეს როგორ დაგემართაო? თქვი რომ არჩენ არ იცოდის, თქვი რომ შენს ვერა გაიგე, აბა ამდენ სიცოცხლე ფეხქვეშ როგორ გადაიგე. თოდენო აპრილო, რამ ჩამოუბანოს წყნულიო, ქართველს მარილი გაუტკბა, გახმა ლუკმა პულიო, ვინ გადაერცხოს ეს სისხლი, ვინ მოგიშუშოს იარა, მტერვაჟი კაცვრა დაუხთით, თორემ დაჩრებად კი არა, იმ პირალისე ნისფლებსაც მკერდი ვაჩვენეთ ქართული, შიში სადრიგო, ცეკვით და სიმღერით, ვიყავით ქართული, ასეთ ცეკვაში აღმოხდა თავისუფლების ძახილი, ვაი მათ ვინცრო გულებში ჩავქცეს, სიკვდილის მახვილი, სამშობლოსათვის დაეცა შიმშილის კიბეს ქართველი, თამარი, ნინო, ნათია, რომელი გითხრათ სახელი. Პედას გადაინდრას, რუსთავის ქუჩა, ყვავილებით, სანთლებით, სამშობლოს იცავდნენ, სიმღერით ხვებოდნენ კბილებამდე შეერაღებულ მტერს 9 აპრილს უდანაშაულო ადამიანები ზვარაკად შეიცდნენ საქართველოს დიდებას, ისინი გმირები არიან. დედა ამ ხედებს ხანაზე რა შეედრება, სიყრეთ აზრები სადა სულა ლოცვა ვედრება. წელს ვაფხვის ყავზე საქართველო მზის ყევხდომილი, თავს ასგონია იაბუზი ხედა პყობილი, ჩისქოს ლოცულობსა და ხამეს ხმათა ხავრელებს და საქართველოს გზელობა გამშენს აველებს, ღვთის ვენახები, ღვთის ყანები, ღვთის გალავნები, ღვთის საფლავის, წმინდანების და ფალავნების. წყალეთ მასმა თავგანწირვა მოიტანა 26 მაისს საქართველოს დამოუკიდებლობის დღე. თავისუფლება ისე არ მოდის, თავისუფლება ლომთა ხვედრია და ქართველებამ შეძლო სიმამაცის თავდადებით ზოლის ჟინით ნანატი თავისუფლების მოპოვება. მე საქართველოს ისტორია მიჭირავს ხელში. პატარა წიგნში საუკუნელი ჩაუტევია.
ყოველ ფურცელზე 1000 წლეულთა განმავლობაში ქართული ერის ამოსუნთქვა აღუბეჭდიათ. რა თქმა უნდა, განუზომელია სამშობლო სიყვარულისა და სამშობლო სიყვარულის ზელგი ბუნების სიყვარულით იწყება. დედამიწაზე უამრავი ცოლ წარმტაცი ადგილია და სწორედ ერთ-ერთია ჩვენი სამშობლო საქართველო. არტულა ესტის სიტყვებით რომ თქვათ, საქართველოს ყველა კუთხე მშვენიერესი და საერთოდ ამ ქვეყნის ბუნება მშვენიერესია დედამიწაზე. სხვასთვის აქვს 99 ნაწნავი 9 მკაველი, 9 მციდან ჩამოწანს კარებს, 9 წყაროს თვალინებისა, სხვაგანსად არის 9 წყარო და 9 მკვდავებისა. საქართველოს მთების განუმეორებელი ბუნებით აღტაცებული პოეტი ლერმონტოვი სიყვის მეგობარს წერს, როგორც კი გადავლახე ქედი და მოხვდი საქართველოში, მაშინვე მივატოვო ეტლი და ცხენით გავაგზავნე გზა, ავედი დათოვე ჯვარზე, სულ ზემოთ, იქიდან მოჩანს ნახევარი საქართველო, როგორც ხელის გულზე. მართალი გითხრათ, მე არ შემიძლია აგიხსნათ, ან და აგიხსენოთ, ეს გასაცრუფებელი გრძნობა. ჩვენი სამშობლო მართლაც ულამაზესია. ბარაქიანი უხვი, ლამაზი მთაგორებითა და ტყე-მინდვრებით, ქალაქებითა და სოფლებით. ალბათ ამ ზღაპრულმა სილამაზე დააწერინა ანა კალანდაძის ლექსი. საქართველო ულამაზო, სხვა საქართველო სად არის? თაზე როა მაღალი, თავზე თოლგა და ნაყარი. თემზე რომ უნდა მგაშლილა, თეთრი ღრუბლების ფაფარი. მდინარეების ნანაში, გარიგნებული მთავარი. სიცოცხლე ჩვენი გულისა, ჩვენი ოცნება ლამპარი. საქართველოა ლამაზი, სხვა საქართველო სად არის? გადაფხულზე რო გათფება მიწა, რომ ამოა ენძელა და ია, საქართველო, შენ ყველაფერს ვიცავ, ლექს დაგიწე ციფერპლებიანს. ანანულთან არაფერს წყალს დავლევ, გამარჯვებას ვეთყვი, ცისფერ კალმახს, ციხისძირას შემოყრება გველი, ისმაჩუკეს ყურძავების ამას. მერე წავალ ბილიკებზე ვივლი, სურს ვეფერო დეკასა და ღვიას, ნელა-ნელა მყინვარწვერზე ავალ, რომ იქიდან გადახედო მთლიანს.